გასაღი და მხნედი ლავშვიდობისა ყველას მოგესალმებით მეგობრებო. დღევანდ როგორც ხედავთ მისი სპიდან მოგესალმებით და გიერთებით პირდაპირ ეთერში. დღევანდელი ჩემი სტუმარი ნამდვილად გახლავთ მაგალითი იმისა, თუ როგორ უნდა ვიცხოვროთ ცხოვრების ჯანსაღი წესი და რაც მთავარია რა შედეგი მოაქვს სწორედ ამ რეჟიმს. როგორც წესი სტანდარტულად ჟურნალისტები ვემზადებით ხოლმე, რომ ჩვენი სტუმარი წარმოადგინოთ ისე როგორც საჭირო, ანუ ზუსტი წარმოადგენა რომ შეექმნას ჩვენს მაყურებელს. ეს ის შემთხვევაა რომ მე ძალიან გამიჭირდა, იმიტომ რომ გუშინ რომ ვემზადებოდი და ახლობით ორი ფურცელი შევავსე გალიების და მიღწევების რაც აქვს ამ არაჩვეულებრივ ადამიანს. ჰენრი კუპრაშვილი მოცურავე 76 წლის, რომელმაც რამდენიმე დღის წინ ძალიან ბევრ წარმატებას კიდევ ერთი შემატა და ეს გახლავთ 6 ოქროს მედალი და ერთი ვერცხლის მოგესალმებით შემოგვიერთდა. უკვე თუმცა ვიდრე გადმოვალ თქვენთან კითხვებით, მინდა რომ მის შესახებ კიდევ უფრო მეტი მოგიყვეთ. როგორც წესი Google-ის საძიებო სისტემაში რომ ჩავწეროთ მისი სახელი და გვარი, აუცილებლად წაიკითხეთ ესეთ ეპითეტებს. მაგალითად ცურვის რო ადამიანი დელფინი რა იყო კიდე პრომეთე, მოკლედ სრულიად მსოფლიო მედია აღფრთოვანებულია ქართველი მოცურავით და ეს გახლავთ ბატონი ჰენრი კუპრაშვილი და ჩემთვის რა იყო აღმოჩენა მისი სპორტული ცხოვრება, ყველა ვიცით ძალიან კარგად, თან ვიაროთ ხო ბატონო ჰენრი, მაგრამ ის გახლავთ ტექნიკური უნივერსიტეტის პროფესორი, პოლიტიკის მეცნიერებათა დოქტორი, ვიცე პოლკოვნიკი და ნუ ამ ყველაფერთან ერთად მორბენალი და მოცურავე, მოგესალმებით. ვით სწორად წარმოადგინე ყველაფერი ბატონო ჰენრი. ხო, ნუ ის არის ბევრია, მაგრამ ხო, ყოველ შემთხვევაში დღეს ახლა მე ველოს დღე მაქვს ისე. იმიტომ რომ არის დღეები, სადაც ან ცურვა არის პრიორიტეტული, ან სირბილია, ან ველოა. ისე სამივეს ერთად ვაკეთებ ხოლმე. თქვა დღეს ცოტა ვირბინე, შემდეგ ველოთი მაქვს 20 კილომეტრი და შემდეგ უნდა ვიცურაო, მაგრამ ეხლა მართალიო გითხრათ. აი ამამინჩი, ამ სიცივეში დღეს უნდა იცურათ? არა, მაგრამ მსოფლიო ჩემპიონატის შემდეგ ეხლა იმდენი ვიცურავე იქარო, ეხლა დღეს აღარ ჩავალ. კარგი, გილოცავთ ამ ძალიან დიდ წარმატებას, მოგვიყევით, იმიტომ რომ 6 ოქროს მედალი, ერთი ვერცხლის ვახსენე და 7 ოქრო უნდა ყოფილიყო, როგორც ამბობთ თქვენ. რატო ქონდა და ესეთი პროგნოზები? არა, 7 დღით ეხლა თბილისის მერია დამეხმარა ძალიან. ნუ საერთოდ კიდევ აი სპორტი ყველასათვის, ფედერაცია როა, მეძმარიაშვილი, მაია აზარაშვილი, ირაკლი მეძმარიაშვილი და ვაკის საცურაო აუზი ხარში დამიდგნენ და თბილისის მერია, როდესაც მიშვებდა ამ შეჯიბრებაზე კახიკალაძე, ხო, მე შევპიდი რომ 7 დღით მივდიოდი, 7 ოქროს ჩამოვიტანდი. მაგრამ პირველ დღეს 100 მეტრ ბრასში ცურვაში ვერ გავთვალე რა, მე ვიცოდი რომ უნდა მომეგო იმ პოლონელისათვის, ვოიცეხისთვის, მაგრამ რატომღაც რომ მეგონა რომ უკვე ვიგებდი, რომ გავიხედე იმისკენ, ამ დროს უკვე შეფერხდა ჩემი სრიალიც და გადამისრო ფინიშზე და ერთი ოქრო დავკარგე რა, 6 ავიღე 7-ის მაგივრად. სრულიად გეპატეებად. არა, მაინც არა, ჩემთვის მაინც ძალიან ის არის. კეთილი. ბატონო ჰენრი, როდესაც საუბრობთ ცურვაზე, თქვენ სახელს აგვარს ვახსენებთ, მხედრული კოლხური, კოლხური მხედრული უნდა ვახსენოთ აუცილებლად, ეს გახლავთ ცურვის მიმდინარეობა, რომელიც თქვენ აღადგინეთ, შეგვიძლია ვთქვათ თამამად, ხო? კოლხური, ხო. რას ნიშნავს ესე ვთქვათ? Ну, შებოჭილი ხელფეხი. ხო, შენ თქვენ იცით რომ საქართველოსში განსაკუთრებით მე-17 საუკუნეში როგორი ტყვეთას ყიდვის ის იყო გავრცელებული, ხო? ეს საშინელი სენი და იმ დროს ვთქვათ აი მეგრელკაც ხელფეხშეკრული ცურვა უნდა სწოდნოდა, რადგან ტყვეთრო თუ ჩაიგდებდნენ და ის ხო გემიდან თუ მოახერხებდა ხელფეხშეკრული პორკილები წყალში გადახტომას, ის გადარჩებოდა, რადგან მან ცურვა იცოდა ხელფეხშეკრულმა და ანდა ნაპირზე რო დაყრიდნენ ხოლმე, ხო, თუ იანიჩარები ამ იმას, ის თუ გადაგორდებოდა წყალში, ხმელეთზე კი იყო უსუსური, მაგრამ თუ გადაგორდებოდა, ის მერე თავის
თავისუფალი იყო. ამიტომ პრაქტიკული თვალსაზრისით ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა იმ ჩვენ შავ ბნელ პერიოდში. ამ იმას და მე ეს მეგრელებმა ეს ფანტასტიკური რაღაცა შექმნეს. ესე იგი, აქ რა არის მნიშვნელოვანი, რომ ხელფეხს იკრავ იმისთვის, რომ თავისუფლება მოიპოვო. ბატონ ჰენრი, უნდა ვახსენოთ აუცილებლად უთხრა ჩვენს მაყურებელს, რომ თქვენ სწორედ ასე ხელფეხ შეკრულმა დარდანელის სრუტე გადაცურეთ. ეს არის 12 კილომეტრი, ხალხო, 12 კილომეტრი, რომელიც 3 საათსა და 15 წუთში დაფარეთ. კი, ეს 2002 წელს იყო. 2002 წელს მაშინ ორი კატერი მომკვებოდა, ერთი მასმედიით, მას შორის ჩვენგანაც ორი ტელევიზია იყო, ქართული ტელევიზია და სხვადასხვა ისა. მე ერთი კიდევ გვანჯიმანიას მეთაურობით საორგანიზაციო კომიტეტი მოყვებოდა, იმიტომ რომ ის უნდა დაეფიქსირებინა ზუსტად, რომ დარღვევა არ ყოფილიყო, რომ საგინესო იმისთვის რა. ხო და ნუ რა ვიცი, 12 კილომეტრი ყოველ შემთხვევაში ევროპიდან აზიაში მომიწია. ჩანაკალ, ქალაქ ჩანაკალესთან ავიღე სტარტი და სადღაც სოფელი კეფეზია დარდანელზე და იმ მიდამოებში იქ სადღაც იქ მომიწია და ფინიშება. არ შეიძლება რომ თქვენი გამოცდილება არ გაუზიაროთ ჩვენს მაყურებელს, ხომ? 76 წლის რომ არის ბატონი ჰენრი, ვახსენე და ძალიან რთული იქნებოდა ამის გამოცნობა რომ არ გწოდნო და მოცურავე რომ არის ეს ვიცით ძალიან კარგად, მაგრამ 77 წლის ასაკში დაიწყე სირბილიო. ანუ ეს კიდევ ერთხელ გვეუბნება, მიგვანიშნებს იმას რომ გვიანი არასდროს არის. ხო, ესე იგი მაგი აუცილებელია აღინიშნოს რომ აი განსაკუთრებით ჩემ თანატოლებს ასაკოვან ადამიანებს უნდა უთხრა რომ ასაკს არ აქვს მნიშვნელობა ნებისმიერ დროს, მხოლოდ ერთადერთი რომ აუცილებელია გონიურულად გააკეთო. ეხლა თუ პიდავი მიადექი და დაიწყე დიდი ის მოინდომე უცბად, ხატე ეს უარყოფით შედეგს მოგცე. ამას ძალიან ჭირდება, ძალიან ნელა ადაპტირება ორგანიზმის, რაც უფრო ხანგრძლივი ეს ადაპტირება. აი ამ შეჩვევა ამ ახალ იმეს, თუ სიარულს იწყებ, თუ სირბილს იწყებ, თუ ველო იწყებ, თუ ნებისმიერ რასაც არ უნდა იწყებდე, აუცილებელია ხანგრძლივი პერიოდი, რომ ნელ-ნელა მოხდეს შენი ორგანიზმის ადაპტირება ამ ახალ იმაში. 77 წლის ხო, ეს მსოფლიო ჩემპიონატი ფინეთში ვიყავ, მსოფლიო ჩემპიონატზე ცურვის მაშინ პირველად ვიყავ მაშინ ყინულჭილში ცურვაში და რო ჩამოვედი ბრინჯაოს მედალი რომ აიღეთ, ის არის თუ ესტონეთში ავიღე. ესე იგი, და მაი აზარაშვილი ეს ჩვენი ოლიმპიური პრიზიორი, ფანტასტიკური ქალბატონი, იმ მითხრა რომ ჰენრიო, შენ რო ძალიან აქტიური ხარ, მოდი სირბილში სადეო ბედიო. მაშინ მსოფლიო რბენა პირველად იმართებოდა საქართველოში 2014 წელს. ხო, და მე არ მე ხა მოცურავე, კი გვარბენინებდნენ 3 კილომეტრი რაღაცა ჩვეულებრივი, მაგრამ სირბილი და იმ ორბენლობაზე არ მიფიქრე არასდროს და დაუჯერე ქალბატონ მაიას და მე დამაავადა ამითი და ნუ პირველსავე იმაზე 2014 წელს 12 კილომეტრი ვირბინე ამ იმაზე მსოფლიო ორბენაზე და იმის შემდეგ სულ დავრბივარ. და ეს ძალიან სასარგებლო და ძალიან აუცილებელია რა. ხო, მოკლედ ბევრი რაღაც ისწავლა შეიძლება თქვენგან იმის რომ ჯანსაღი ცხოვრების წესი ყველაზე მნიშვნელოვანია ჩვენთვის და არასდროსა გვიანი. ნებისმიერ ასაკში შეგვიძლია დავიწყოთ. ესე კიდე მინდა აღნიშნო, ესე იგი მე გამორჩეული ნამდვილად არ ვარ რაიმე იმით. სერიოზულად, ანუ დამაშორებთ ამ ხალხს რა, იმიტომ ადამიანებისგან, იმიტომ რომ თითოეულმა უნდა იცოდეს რომ თუ მოინდომებს და თუ გონივრულად კიდე ვიძახი გონება, პირველ რიგში გონება უნდა მუშაობდეს, ყველა ნებისმიერი შეძლებს იგივე იმის გაკეთებას, რასაც მე ვაკეთებ. თავარია რომ აი მოინდომოს და გონივრულად მიუდგეს. სირბილი გინდა, ცურვა გინდა, ველო გინდა, რა ვიცი, ყველაფერი შეიძლება. ძალიან დიდი მადლობა. ხელს აღარ შეგიშლით, შეგიძლიათ თქვენი გზა გააგრძელოთ, მეც ჩვენს მაყურებელს დავემშვიდობები ნელ-ნელა და კიდევ ერთხელ გეტყვით რომ მე საოცრად მოტივირებული ვარ ბატონი ჰენრის საუბრის შემდეგ და ეს ყველაფერი მიგონიშნებს იმაზე რომ დღეს უნდა დავიწყოთ ყველაფერი. ქართველები ზოგადად პროკრასტინატორი ხალხი ვართ და გვიყვარს ყველაფრის გადადება, მაგრამ ეს ის შემთხვევა, როდესაც დღეიდან უნდა დავიწყოთ ცხოვრების ჯანსაღი წესი. თუ გინდა
რომ ეს შედეგი მივიღოთ და 76 წლის ასაკში ასე გამოვიყურებოდეთ. გემშვიდობებით. დიდი მადლობა ლანა, უთუოდ დღეს და უთუოდ გონივრულად, როგორც ბატონმა ჰენრიმ თქვა, მან განაცხადა რომ მე არაფრით არ გამოირჩევიო. გამოირჩევა ცხადია და მათ შორის თავმდაბლობით. თუ კი ბატონი ჰენრი მისი ცხოვრებით ჩვენ გვიბიძგებს ჯანსაღი ცხოვრების წესის დაცვისკენ, ადამიანები რომლებიც ახლა ჩვენთან ერთად სტუდიაში არიან, გვიბიძგებენ გონების გაჯანსაღებისკენ და ამისთვის იდეალური გზა გახლავთ ნამდვილად ლიტერატურა.